ეს არის ბაჩუკი დოღონაძე, აპლოდისმენტები. სულ არ გეცნოთ არავის, საერთოდ. არავის არ ეცნო. საიდან? ნაცნობი სახეობთ ქორწილში ვართ ნაჩხუბარი მე მგონი ჩვენ. კიდე ერთხელ აპლოდისმენტები. მოგესალმებით, მივესალმოთ მივესალმოთ. ვასკის. ჩვენი მოემზადო? ესე იგი ახლა ამ ანკეტაში რა უნდა საცხოვრებელი ადგილი თბილისი ვანი. ეცალა ჩემი მარშრუტის ხაზია. ჰობი, ჰობი. ჰობი გაქვს ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ ძირითადად ეს ან თბილისელს უნდა ახასიათებდეს ან ვანელს. ან ორივეს ერთად. ისეთი რაღაც სერფინგი. იმიტომ რომ ამ ორ ქალაქშია შექმნილი ამის პირობა, ყველანაირი რომ სერფინგზე გიყვარდეს. და მე მაინც ხო იცი უფრო ისეთ საყვარელ კერძზე გავამახვილე ყურადღება, ისრივ მაყვანში წიწილა. ესე იგი ეს რო წავიკითხე, ამიმუშავდა სანერწყვე ჯირკვლები. კარგია. საინტერესოა. რა ვიცი, შეგვიძლია დავიწყოთ, მე რა უნდა გისურვო წარმატებებს მეტი? გისურვებ წარმატებებს, ჩემო ტკბილო. მადლობა. 1 2 და 3. ერთხელ სარდაფში ვარ და ვსვავ და ეს ყველა მსახიობები და ჭოლას ვეკითხები, ჭოლას, ლევან წულაძეს, რომ ბატონო ლევან, მე ვუთხარ რომ ვსვავ და ვერ ვთვრები თქო და წადი მერე ექიმს გეესინჯე ბიჭო. ანუ ვერ ვთვრები თქო. გურული წევს ცოლ-ქმარი და აუ აი წამოწოლილია გურული და ცოლი ტრიალობს აბა შენ აბა და რა შობიო ქალო რასო? ასოები და არჩევნებზე მივდივარ უეჭველი უნდა წევიდე არჩევნებზე. რა ეს არჩევნებზე მივიდე ხო არ გაგიჟდიო ბიჭო პირადობა შენ არ გაქვო პასპორტი შენ არ გაქვს ვის უნდა მიცე ხმა ხო იმა არაო მაინც უნდა წევიდეო მე კაცო არჩევნებზე უეჭველი. ხო და მაგერო კარებთანო კეტები აწვიაო და რო გამაგეკიდებიან გასალახავად მალე რომ მოასწრო სახლში შეიცვიო. რა? რა? არის? მადლობა. გაგეღიმა. დედა რას ანერვიულო, ასე პრემიერის წინ არ მინერვიულია. რას მერჩ? გაგეღიმა ნიკოლოზ, გაგეღიმა. 50 ლარი შენია, აპლოდისმენტები. იცინე შენ და შვილივით ხუთი თუმანი? შვილივით ხუთი თუმანი გავიდა ჯიბეები. კარგი, ხუთი თუმანი საპახმელია. მეორე ხუთი. აბა რა შვებით? კი. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. 3 2 1. სიის ამოკითხვა წყალქვეშ. დოღონაძე ვარ. ხურციძე ვარ. დოლაბერიძე ვარ. აბა სად წახვალ თქვენი დედა. ტიპი ათვალიერებს შიბაქებს და ეუბნება. პატარა არის ეს შიბაქები გენაცვალეო გამყიდველს რა და მეორე ტიპი გვერდიდან აბა შენთვის თუ გინდა ეგერ ფეშის კალენა იყიდებო და იყიდებო. ბუფონი და ლორია მარშრუტკაში. და ლორია გეიგიჟებს თავს ახლა მე ვიღებ ჩემ თავზეო ყველაფერს და არ გინდა არა შენზეო რაცაა დამოკიდებული ისე იღეო და მაგას მე გადავიხდიო მიუგო გამჭრიახლებ ბუფონმა. გამიშრა მიუგო ენა მოსწრებულმა ბუფონი 104 აში იყო. მიუგო ენა მოსწრებულმა ჯანლუიჯი. კარგი იყო, ყველაზე ერთად გაგვეცინა. ერთს გაგვეცინა ერთად. 100 ლარი შენია, აპლოდისმენტები, აპლოდისმენტები. კარგია, ვაგრძელებთ, ხო? 200 ლარია წინ. 1 2 და 3. შავკანიანი ბავშვები მეცოდება ძალიან. ძალიან მეცოდება, ძალიან და არ მკითხავთ ახლა რატო? რატო არ მკითხავ? რატო? კი ვერ გეიგებ, ბატონები, როდის აქვთ? ხო, ვერ მიხვდებ მართლა. გამოფოთლა რა. ისე მართლა არანაირად აქვთ ბატონებო და დამაინტერესებს. არ უყარდება რა უფრო. კარგია, 200 ლარი, 200 ლარი შენია, აპლოდისმენტები მეგობრებო. აა. ხო, ვაგრძელებთ 400-ია წინ. დრო? დრო თავიდან ერთი წუთი. თუ გააგრძელებთ. ანუ ყოველ ეტაპზე. ყოველ ეტაპზე ერთი წუთი. 400 ლარია წინ. რა ვშვებით? ვრისკავ. კარგი, ვრისკავთ. ვრისკავთ. მაქსიმალისტი ვარ, რა ვქნა. კარგია, 3. მოემზადეთ. 2 1. ეხლა წარმოგიდგენთ სიტუაციას უთავო მხედარი ყელყურის ექიმთან. რა უნდა უთავო მხედარს ყელყურის ექიმთან? ნუ, იცი? ჩემი დიდი ბაბუა ვაჟკაცი კაცი იყო ძალიან.. მე პატარა არ ვარ, მაგრამ იგი უშველებელი იყო და 1121 წელია, ბიჭო, დიდგორის ომია და თურმე საწყალი მისულა მეფესთან და უთქვია, მეფეო, აქანე რო აკვირდები, ნამეტანი ხორიალაა და წავალ მე სახლშიო. ამნაირი ბრძენი იყო ბაბუაჩემი. აქანე ნამეტანი ხორიალაო და მეო წავალო, აი. ნიკოლოზ გაგეგება, მერე ოთო აყვა. მე მაგალითად უფრო გამეცინია რომ ეთქვა ხიზი ხოზია. მაგრამ ხორიალა სასაცილო იყო ჩემი. კარგი იყო ხორიალა. 400 ლარი შენია. კარგია, აპლოდისმენტები. მეხუთე წუთი წინ 1000 ლარი. ო. რა შვებით? სულ კარგად ბრძანდებოდა. ნუ არა, წეღან თქვენ რომ გაცინე და მოიგე და ასე რომ და სულ კარგად იყო. საბოლოო გადაწყვეტილება 400 ლარი. მაშინ აპლოდისმენტები დამსახურება. მერე. არა. გაიღო სეიფი. პარაბარაბამ პარაბამ პამ პარაბარაბამ პარაბარაბამ. გამოვიდა. ცხოვრებაში არ მაქვს მოგებული სენგის გარდა არაფერი. გეყოფა ცოტა ხანს სენგის სათამაშო. მადლობა. დიდი მადლობა. ვიდრეც აქვთ გაიხადე. კარგი იყო. ეს გაიკრება ჩემი კედელი ოთახის კედელზე. 400 ლარი. საპატიო ადგილს დაიკავე. ადგილზე. კარგად იყავით? დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გაიხადე. ძალიან მაგარი გადაცემა, უყურებ ხშირად. სახლიდან კი მეცინებოდა, მაგრამ პირადად რომ მივიღე მონაწილეობა, ძალიან იოლი მეგონა თავიდან, მაგრამ რო გავედი, ამიკანკალდა ფეხები, გული შემეხუთა, ვითიშე, ესე არ ნერვიულია, მე მგონი პრემიერაზე თეატრში, რა ვიცი, ძალიან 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 სანერვიულოა, მაგრამ კარგია. როცა იგებ, კარგია. მაგარია, მიდი ითამაშე და მოიგე. მოდი, შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. მრავალფეროვანი იყო უდაო. რა თქმა უნდა, მე უბრალოდ ყველა კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადავუხადო და წარმატებები უსურვო, შემდგომშიც თუ კი გვესტუმრებენ, უბრალოდ მე გიორგი და გიორგიზე დამწყდა ძალიან გული, ეს არ შემიძლია რო არ ვთქვა. იმიტომ რომ ყველაზე ძალიან რომელ ხუმრობაზეც ვიცინე თქვენს ამ ორმა ადამიანმა და უბრალოდ ჩემი აზრით არასტრატეგიულად იყო დალაგებული უბრალოდ ის ხუმრობები და ძალიან გული დამწყდა რომ თანხის გარეშე წავიდნენ, მაგრამ იმედია მომავალშიც გვესტუმრებიან და უკვე ის პატარა ხარვეზი ექნებათ გათვალისწინებული. ისე რა ვიცი, მე მგონი დღევანდელი დღე ძალიან კარგი იყო. კი, მრავალფეროვანი იყო დღევანდელი დღე, სხვადასხვა ესე იგი, ასე რომ ვთქვათ, სტილის, ჟანრის მიმართულების იუმორი იყო. და ნუ დავითანხმები გიორგიზე და გიორგიზე მეც, ნუ ძალიან სასაცილო იყო ის, განსაკუთრებით რომეო და ჯულიეტა, ნუ და გვამახსოვრდა ძალიან ორივეს და დანარჩენი რა, ნუ იმით კმაყოფილი ვარ რომ აი 17 წლის იყო ერთი მონაწილე, ერთი 51 წლის, ნუ 34 წლის, მოკლედ ამ გადაცემაში კიდე ერთხელ ასაკი შეზღუდული არ არის. ხო, შეზღუდული არ არის და მართლა ნებისმიერ ადამიანს რო შეუძლია რომ გამოვიდეს თავის ნიჭის დემონსტრირება და ამაში თან პლუს თანხა მოიგოს, რა ვიცი, ძალიან კარგია და რავი, ყველას მოუწოდებ ამისკენ კიდე ერთხელ, რა ვიცი. მე მგონი კარგი გადაცემა ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მე მხოლოდ ერთს დავამატებ. 25, 26, 27, შევხვდებით სად? ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, კომედი გრუპის და კომედი არხის ძალიან მაგარ კონცერტზე. გემშვიდობებით ხოლო აქ ერთი კვირის შევხვდებით და მერე ვნახოთ რა მოხდება, ვინ წაიღებს ფულს.